შავში ვაჟა-ფშაველას მუზეუმში კვირიაკეს გადამხები ჯგუფის სტუმრობისას სამწუხაროდ მუზეუმის არაერთ პრობლემას გავეცანით, რომელთა შესახებაც გადავწყვიტეთ სპეციალური გადაცემა მიგვეძღვნა. ვაჟა-ფშაველას მუზეუმში არსებული პრობლემები მუზეუმის განვითარებას აფერხებს, რომელი თაობების ცხოვრებაში მისი მნიშვნელოვანი ფუნქციის არსებობას სამწუხაროდ ხელს უშლის. ვაჟა-ფშაველას მუზეუმის ერთ-ერთი უპირველესი პრობლემა მუზეუმის უკანა მხარეს მდებარე ხევია. ყველაზე დიდი პრობლემა არის აი ეს ადგილი, იმიტომ რომ მუზეუმი აი ეს კუთხე ჭერამდე უკვე აღმოჩნდა მიწაში. ყველაზე დიდი პრობლემა არის აი ეს, აი ამ მიწას უნდა მოჭრა, გატანა. ეს ადრე არ იყო, ეს იყო საძირკვლის დონეზე. და ეს მერე მიწა ჩამოდის, ზვავდება, ეს ხე ამოვიდა, გაიზარდა, ამან თავისი შემოიკრიბა მიწა და ერთი სიტყვით მუზეუმის ეს კუთხე აღმოჩნდა მთლიანად დაფარული მიწაში. იმიტომ არის შიგნით სინესტე, შემოდის იჟონავს კედლები წყალს და კედლები შიგნიდან ჩამოინგრა ფაქტიურად. ობდება და ფუჭდება ყველაფერი, საერთოდ აი იქით არის ხევი, ხევი ჩამოდის. Da ის ხევი, ნუ კაი ერთი კალაპოტი აქვს, მაგრამ აქეთაც ვრცელდება, ანუ მიწა იჟონავს და შემდეგ კედლები იჟონავს იქიდან. რამდენი წელია რაც ეს პრობლემა და თუ მიმართეთ და თუ გაკეთდა რამე? არაფერი არ გაკეთდა, იმიტომ მოვიდა ამ დონემდე. არაფერი არ გაკეთდა. ამ პრობლემამ, რომელიც მიუხედავად წლების განმავლობაში არაერთი დაპირებისა დღემდე უყურადღებოდ არის დარჩენილი, მუზეუმში არანაკლებ მძიმე პრობლემა წარმოშვა. ეთნოგრაფიული დარბაზი, რომელიც ვაჟა-ფშაველას მუზეუმის ერთ-ერთ ცენტრალურ ნაწილს წარმოადგენდა, განადგურებულია. ეთნოგრაფიულ დარბაზში განთავსებული ვაჟა-ფშაველას თანამედროვე ფშაური ყოფის სამუზეუმო ექსპონატები უკვე რამდენიმე წელია შესანახად სხვა დარბაზშია გადატანილი. ნესტვა და წყალმა გააფუჭა დარბაზი. მოისპო ეთნოგრაფიული ულამაზესი დარბაზი. ამ მუზეუმში ყველაზე ლამაზი დარბაზი ის იყო. მაგრამ გაფუჭდა. თუ ის აღსდგება, კიდევ უფრო შეივსება, ფონდებიდან ავიღებთ მასალებს და გამოვფენთ ხო, რა თქმა უნდა. თუ შენობა არ იქნება და დაინგრევა, თუ ვთქვათ, აი დღეს სინათლე არ არის და არც არავინ არ იცის როდის მოვა, იმიტომ რომ რაღაც ავარია მომხდარა და არავინ არ იცის რამდენი დღე გასტანს მისი შეკეთება. თუნდაც დენის წყარო რომ იყოს ხო, ერთი სიტყვით მუზეუმს ჭირდება დახმარება, დახმარება და კიდევ დახმარება. ერთი აღსადგენია დარბაზები, დანგრეულია, ექსპონატები ფუჭდება, წლების განმავლობაში აწყვია ერთ ადგილას და სამეცნიერო მუშაობის აღდგენაა საჭირო. სამეცნიერო მუშაობა სამწუხაროდ მუზეუმში აღარ არსებობს. ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმში მომუშავე პოეტის შემოქმედების ექვსი მკვლევარიდან დღეს არც ერთი აღარ მუშაობს. ენთუზიაზმზე დამოკიდებული დღეს ვაჟა-ფშაველას როგორც ფენომენის კვლევა. მით უმეტეს იმ პირობებში, როცა ეხლა უნივერსიტეტში აღარ არსებობს ვაჟა-ფშაველას კაბინეტი, რომელიც ხელმძღვანელობდა ვაჟა-ფშაველას შემოქმედების კვლევას. და ეს მისია უნდა შეასრულოს ვაჟა-ფშაველას მუზეუმმა ჩარკალში. მუზეუმში მოსაგვარებელია საკანალიზაციო სისტემის პრობლემაც, რომელიც კარგახანია უკვე პარალიზებულია. მიუხედავად აქ სტუმრად ყოფი ბიზნესმენთა თუ ხელისუფალთა არაერთი დაპირებისა, არსებული პრობლემები დღემდე გადაუჭრა პრობლემად რჩება მუზეუმში. იცით რა, სატკივარი უნდა მივიდეს სწორად ალბათ მავანის ყურამდე, მე ასე ვფიქრობ. თორემ გულშემატკივარი შეიძლება ბევრიც გამოუჩნდეს. უბრალოდ სატკივარი და საჭირო რატო საკითხები უნდა დააფიქსირო, უნდა მივიდეს მათ ყურამდე. მე იმედი მაქვს, რომ ასეთი გულშემატკივარი ბევრი გამოჩნდება. ვაჟა-ფშაველას მუზეუმი ხომ არ არის ერთი ჩვეულებრივი მწერლის მუზეუმი, ხო? ეს არის თუნდაც ჩვენი სულიერი მარაგი, ასე ვთქვათ, ხო? რომელსაც აქვს თავისი ფესვები გარდასულ საუკუნეთან. ამ მუზეუმს აქვს შესაძლებლობა და მომავალეც არის, რომ მომავალ თაობებს გადასცეს აი ეს ქართული სული, რომელზეც დგას ხო ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ერი, ეროვნული გენი. ვაჟა-ფშაველას შემოქმედება და სულიერ სამყარო გაჯერებულია ძველი ფხოვრის სულით. ამ ყველაფერს უნდა შენახვა,
და მომავალი თაობებისთვის გადაცემა. ხოლმე შესახებ ბევრი არავინ იცის. არადა ეს არის სხვა მასალა. როგორც ისტორიულად, ასევე დღევანდელობაც. Majapshavela ესე ცალკე აღებული არ არსებობს. Majapshavela ყველაფერი იყונה იმისთვის, რომ ჩარბაში დასახლებულიყო და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უჭირდა. აქ ეცხოვრა და რატომ? იმიტომ, რომ მისთვის თამაგონებელი იყო ჩარგალი. ანუ ფშავი. ამის იქით ის ვერ დაწერდა ალბათ და ვერ იქნებოდა Majapshavela ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. თუმცა ეს ილია ჭავჭავაძემაც ასე გადაწყვიტა ხომ გერმანიაში რომ არ გაუშვა სასწავლებლად. მან თქვა რომ იმ თავის უნიკალურ ჩანგსო, კარჩხაზე ჩამოკიდებსო და დაგვეკარგება ვაჟებშაველაო. იმიტომ რომ გაეკიდება ათასნაირ ევროპულ ფილოსოფიას და მივიღებთ გერმანელ ფილოსოფოსს. ასე რომ ფშავის გაცნობა ნიშნავს არამარტო ზოგად ქართული ფესვების გაცნობას, არამედ იმას, რომ მოხვდეთ საიდან მოვიდა ვაჟებშაველა. საიდან მოვიდა ვაჟებშაველა? ამ შეკითხვაზე პასუხი გვაქვს. ამ მრავალწლოვანი პრობლემების ნახვისა და ამგვარი დამოკიდებულების გაცნობის შემდეგ ვეჭვობთ იოლი იყოს პასუხის გაცემა კითხვაზე, რა ელის ვაჟებშაველას მომავალში. ფშავის უძველესი ისტორიული ფხობის მიტოვებული სოფლებისა და უდიდესი ფშაველის ვაჟებშაველას ნამოსახლარის დღევანდელობა, ფიქრობთ, ყველას უნდა უგუწევდეს სურვილს და კეთილნებას აქაურობის აღდგენაში და არსებული პრობლემების გადაჭრაში, თუნდაც უმნიშვნელო წვლილი შეიტანოს. იმედი გვაქვს, ჩვენს მიერ მომზადებული სპეციალური გადაცემა, რომელიც ვაჟებშაველას მუზეუმის სავალალო მდგომარეობას ასახავს, შედეგს გამოიღებს და 2014 წლის 26 ივლისამდე, ანუ ვაჟებშაველას მომავალი წლის დაბადების დღის დადგომამდე, საზოგადოების აქტიური თანამონაწილეობით ვაჟებშაველას მუზეუმის პრობლემები მოგვარდება და მუზეუმი სრულად იტვირთავს არა მხოლოდ ამხარეში, არამედ მთელ საქართველოსა და მსოფლიოში მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრის ფუნქციას. ვაჟებშაველას მუზეუმის აღორძინებაში ყველა შეგვიძლია წვლილი შეტანა, მათ ვისაც უშუალოდ სამსახურეობრივად ეხება აქ არსებული პრობლემათა გადაჭრა და მათაც, ვისაც გვიყვარს, ვინც უბრალოდ ვცხოვრობთ ვაჟებშაველას შემოქმედებით, გენიოსი მწერლის უკვდავი ქმნილებებით, რომელიც საკაცობრიო საჩუქარია ფშავიდან მთელი დედამიწისთვის.